ისრაელი და ჩეხეთი სავარაუდოდ ის პირველი ქვეყნები იქნება, ვისთანაც საქართველოს ფრენებს განაახლებს ავიამიმოსვლის აღდგენის პარალელურად უკვე ცნობილი ხდება მითითებები, რომლებიც მგზავრმა უნდა შეასრულოს. ფრენისას დისტანციის დაცვა და პირბადე აუცილებელი ხდება. გამონაკლისი მხოლოდ 6 წლამდე ბავშვებისთვის დაიშვება. მინიმუმამდე მცირდება ბორტზე მომსახურება. 3 საათზე ნაკლები ხანგრძლივობის ფრენისას კი კვებით უზრუნველყოფა აკრძალულია. სხვა შემთხვევაში მხოლოდ წინასწარ შეფუთული და დალუქული საკვების და სასმელი პროდუქტების მიწოდებაა ნებადართული. 2021 წლიდან მობილურ ბაზარზე ფასების შემცირებაა მოსალოდნელი. მიზეზი ქვეყანაში ვირტუალური ოპერატორების გამოჩენაა. ასეთი კომპანიების ხლა ოპერატორის ქსელის გამოყენებით საკუთარ აბონენტებს მობილურ მომსახურებას აწვდიან. კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილებით ისეთ მსხვილ კომპანიებს, როგორებიცაა ქვეყანაში სილკნეტი, მაგთიკომი და ვიონი საქართველოს მობილური ვირტუალური ოპერატორების საკუთარ ქსელზე დაშვება დაევალებათ. სპეციალისტების განმარტებით დაშვების ვალდებულება პირველ რიგში კონკურენციის ზრდას შეუწყობს ხელს, რაც თავის მხრივ მომსახურების ხარისხსა და ფასებზე აისახება. მობილური ქსელები გაუხსნიან, ასე ვთქვათ, ვირტუალურ ოპერატორებს, მესამე პირებს თავიანთ ქსელებს იმისთვის, რომ მათი ქსელის გავლით მოხდეს აბონენტებისთვის, ბოლო მომხმარებლებისთვის უფრო მრავალფეროვანი კონკურენტული მომსახურებების შეთავაზება. რა თქმა უნდა, ეს ფასებზეც აისახება ხოლმე მისი დაწევის ფაქტი, ასე რომ კონკურენცია სწორედ ამას მოიაზრებს პირველ რიგში ამ ორ მიმართულებას. პარლამენტმა ეგრეთ წოდებული გადახდისუუნარობის შესახებ კანონპროექტის განხილვები დაიწყო. კანონი, რომელმაც მოვალისა და კრედიტორის ინტერესები თანაბრად უნდა დაიცვას, მომავალი წლიდან ამოქმედდება. მანამდე კი კანონქვემდებარე აქტები უნდა შემუშავდეს. ინიციატორებს მოლოდინი აქვთ, რომ დოკუმენტი კომპანიებს გაკოტრების ეტაპის თავიდან არიდების შესაძლებლობასა და რეაბილიტაციის ეტაპზე გაჯანსაღების შანსს მისცემს. კანონპროექტის ინიციატორი იუსტიციის სამინისტროა. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე იქნება ქართულ საკანონმდებლო სივრცეში და ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკანონმდებლო აქტი, რომლის მიზანიც გახლავთ იმ ინტერესების დაცვა, რომელიც ფინანსური სიძნელეების მქონე საწარმოებს ექმნებათ და შესაბამისად განსაზღვრავს პრაქტიკულად ყველა იმ საკითხს, ყველა იმ რეგულაციას, რომელიც აუცილებელია ამ მდგომარეობაში მყოფი საწარმოისთვის. ეპკო წელს დაახლოებით 100 ტონა ლურჯი მოცვის მოსავალს მიიღებს. კომპანიამ პლანტაციების აქტივები დროებით ვანრიკ აგროს გაკოტრების შემდეგ გადაიბარა. მოსავლის აღების პროცესი სავარაუდოდ მომავალი თვიდან დაიწყება. ადგილობრივი ბაზრის გარდა პროდუქტი ექსპორტზე რუსეთში გავა. ასევე დაწყებულია მუშაობა ევროპის და არაბული ქვეყნების ბაზრებზე მოსახვედრადაც. შეგახსენებთ, შეპესე ეპკომ საპარტნიორო ფონდის მიერ გამოცხადებულ აუქციონში უკვე გაიმარჯვა. ივნისის ბოლოს კი კომპანია ვანრიკ აგროს აქტივების შეძენას გეკმავს. ჩვენ არც ერთი თანამშრომელი არ დაგვითხოვია კორონავირუსის გამო და ყველა წესის და ყველა უსაფრთხოების ზომის დაცვით ჩვეულებრივად ვაგზავნებთ მუშაობას და ვიმზადებით სეზონისთვის, რომელიც უკვე ძალიან ახლოს არის. გვინდა რომ რაც შეიძლება დივერსიფიკაცია გავაკეთოთ ჩვენი სამიზნე ბაზრების. გვინდა რომ გავიტანოთ ჩვენი პროდუქცია რუსეთში, ასევე გავყიდოთ ადგილობრივ ბაზარზე, ასევე ვმუშაობთ ევროპაზეც, მაგრამ ზუსტად არ ვიცი ეს რამდენად გამოვა, რამდენიმე ხელშემშლელი ფაქტორია აქვს და შეიძლება არაბეთის ბაზარზეც ვიმუშაობთ. თქვენ უყურებთ ბიზნეს პარტნიორს საქართველოს პირველ არხზე და უსმენთ საქართველოს რადიოს ეთერში. მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან ბიზნეს აქსელერატორის 500 სტარტაპის აპლიკაციების მიღება დასრულდა. განცხადები ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოში საქართველოსთან და მსოფლიოს სხვა ქვეყნებიდან შევიდა. მათ შორისაა ამერიკა, სლოვაკეთი, უკრაინა, ესტონეთი, გერმანია, პოლონეთი, იტალია, აზერბაიჯანი, ირანი და სხვა. აქსელერაციის მომდევნო ეტაპზე 15 სტარტაპერი გადავიდა. აქსელერაციის პროგრამის შემდგომი ეტაპი 15 ივნისს დაიწყება და 10 ივლისამდე გაგრძელდება. მარიამ ლაშხი ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს დირექტორის მოადგილე გვერდდება. მოგესალმებით. ფილმშვიდობის. ყოველთვის მიხარია თქვენთან სტუმრობა. ჩვენც ასევე. თავდაპირველად, რა თქმა უნდა, ამ თემაზე ჩვენ აქ უკვე გქონდა საუბარი, თუმცა ჯერ კიდევ ვაანონსებდით მაშინ. პირველ ეტაპზე, როგორც ვიცით, 100-მდე განცხადებაა შესული. რა სახისაა ეს განცხადებები და როგორ ხდება მათი განხილვა?
ისე ვთქვა. ზოგადად ძალიან დიდი თემა არის ეს საქართველოსთვის 500 სტარტაპის შემოსვლით საქართველოში მოხდა პოზიციონირება საქართველოსი გლობალურ ბაზარზე და ეს ასე ვთქვათ აპლიკაციების რაოდენობამაც და ასევე ქვეყნებიდან შემოსულმა აპლიკაციებმაც კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი რომ საქართველო გამოჩნდა არა მხოლოდ რეგიონალურ ბაზარზე, არამედ მსოფლიო ინტერესიც გამოიწვია და ის ქვეყნები რაც ჩამოთვალეთ ამერიკა იქნება ევროპა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნები თუ ასე ვთქვათ ჩვენი რეგიონიდან ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია მოხარულები ვართ რომ მიუხედავად ამ კორონას გამოწვევის პერიოდისა როგორც მას შავგეთს უწოდებენ ხოლმე მიუხედავად ამისა საკმაოდ გააქტიურებული იყო როგორც სააგენტო ასევე ჩვენი პროგრამების მიმართულებები და 100 განაცხადი თან საკმაოდ ისეთი დიდი მოთხოვნები იყო როგორც მოგეხსენებათ 500 სტარტაპი ეს არის ტოპ აქსელერატორი მსოფლიოსი და მაღალი მოთხოვნები იყო. აპლიკაციები საკმაოდ სრულყოფილი იყო, უნდა ქონოდათ მათ გამოცდილება, რაღაცა გარკვეული, არა მხოლოდ იდეის დონეზე უნდა ყოფილიყო, არამედ რაღაც უკვე გამოცდილება უნდა ქონოდათ სტარტაპებს, იმიტომ რომ ეს აქსელერაცია არის უკვე იმ სტარტაპებისთვის, რომლებიც უკვე გლობალურ ბაზარზე გასვლისათვის ემზადებიან, ანუ პროდუქტის განვითარებას, მომხმარებლებთან ურთიერთობების უფრო, ასე ვთქვათ, გაძლიერებას აკეთებენ და შემდგომ უკვე გლობალურ ბაზარზე გადიან და მნიშვნელოვანი არის, რომ საკმაოდ დიდი ინტერესი იყო ძალიან მაღალი ხარისხის აპლიკაციები. მაინტერესებს როგორ მიაწვდინეთ ხმა ამ სხვადასხვა ქვეყნებს, როგორ ხდებოდა ეს პრომოუშენი? ზოგადად 500 სტარტაპს საკმაოდ ფართო არეალი აქვს ცნობადობის და მათი გამოცხადებული პროგრამები ავტომატურად ჩნდება, ასე ვთქვათ, გლობალურ სტარტაპების მედია ცენტრში და ამას გარდა ჩვენ საკმაოდ აქტიურები ვიყავით იმისათვის რომ მიგვეწვდინა ხმა საერთაშორისო სტარტაპებისთვის იქნებოდა ეს პარტნიორები სხვა ქვეყნების პარტნიორი ორგანიზაციები მათთან გავრცელდა თვითონაც გვიკავშირდებოდნენ, როდესაც განაცხადი ნახეს, გვიკავშირდებოდნენ, რომ რეგიონალური წარმომადგენლობა შეიქმნას საქართველოში და აი ამითი ასე ვთქვათ მოხდა მოზიდო ზოგადად როდესაც კარგი პროგრამა არის და პროფესიონალები უდგნენ ხოლმე სათავეში უფრო ადვილია ასე ვთქვათ გავრცელება როგორც მედია ისევე აი ესეთ საზოგადოებაში სტარტაპ საზოგადოებაში ამ ინფორმაციის გავრცელება. თქვენ თქვით რომ სრულყოფილი განცხადებები იყო შემოსულიო ეს ძირითადად პრობლემა იყო ხოლმე ცოტა ხნის წინ საქართველოში. გარდა იმ სხვადასხვა ქვეყნებიდან შემოსული განცხადებებისა რომელიც ამ ეტაპზე გაქვთ აი ქართული მხრიდან რამდენი განცხადება შემოვიდა და რამდენად სრულყოფილი იყო, თქვათ, სხვა კონკურენტებთან შედარებით. სადღაც დაახლოებით ეს იყო 70-80%-მდე იყო ქართული განაცხადები. რა თქმა უნდა, იყო ასევე, თქვათ, ისეთი, რომლებიც თავიდანვე დახარვეს და თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ აი სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებასთან ერთად და ის პროგრამები, რასაც სააგენტო სხვა კომპონენტების ფარგლებში ახორციელებს, ეს ერთგვარად აძლიერებს სტარტაპების უნარს, როგორც აპლიკაციის მომზადებაში, ასევე ასე ვთქვათ, თავიანთი ინოვაციური იდეის სწორად ფორმულირებაზე უკვე ფურცელზე და მერე გატანა უკვე მსოფლიო ბაზარზე და ეს მნიშვნელოვანია. ზრდის ეტაპი ნამდვილად გაიარა ეკოსისტემამ. ძირითადად სექტორები იყო კონკრეტული, მაგრამ ძირითადად რა სახის სტარტაპებზეა შემოსული, რომელიმე თუ შესაძლებელია, რომელიმე 1-3-4 მაინც რომ გამოყოთ ისეთი ორიგინალური თუ საშუალებას გაძლევთ ამას პირობები რა თქმა უნდა. ჯერჯერობით ანუ თვითონ ეხლა დასახელებები უკვე ცნობილი გახდება 15-ში უკვე ბუთკემპი როდესაც დაიწყება, თუმცა მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ შეზღუდვა არ ქონდა სექტორებზე, ანუ არ იყო რომელიმე ინდუსტრია გამოყოფილი, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით, ფინანსური ტექნოლოგიების მიმართულებით საკმაოდ აქტიურია, ასევე არის გამარტივებული, ასე ვთქვათ, ზოგადად ინოვაციაც ხომ ცხოვრების გამარტივებას გულისხმობს და გაციფრულების ნაწილში საკმაოდ ბევრი ისეთი საინტერესო აპლიკაცია არის. იქ ევროპიდან და ასევე ამერიკიდანაც საკმაოდ საინტერესო აპლიკაციები არის შემოსული. კარგი არის რომ მოხდა ბალანსირება, ანუ უმეტესი ასე ვთქვათ გადასულები დაახლოებით 9 არის ქართული სტარტაპი და დანარჩენები არიან უკვე დაკომპლექტებული საერთაშორისო ბაზრიდან და მნიშვნელოვანი არის რომ იქნება სექტორების და ინდუსტრიების სხვადასხვა ნაირსახეობები და ასევე იქნება ასე ვთქვათ განვითარების ეტაპებიც და მნიშვნელოვანი იქნება რომ არა მხოლოდ მენტორებისაგან მიიღებენ ცოდნას, არამედ ერთმანეთშიც მიუხედავად იმისა რომ პირველი ეტაპი დისტანციური იქნება მიუხედავად ამისა, მაინც ექნება შესაძლებლობა, რომ გამოცდილება გაუზიარონ ერთმანეთს საკუთრებით. აი, ბუქემპი ახსენეთ, მაყურებელსა და მსმენელს უფრო
კარგად რომ ავუხსნათ, რას გულისხმობთ ეს როგორც ის მეორე ეტაპია. ესე იგი, შემდეგი ეტაპი არის ბუთკემპი, რომელიც არის ბანაკი. ეს ბანაკი არის დაყოფილი 3 ეტაპად, იქნება როგორც ლექციები, ვორქშოპები, ასევე ინდივიდუალური მუშაობა მენტორებთან. ამასთან ერთად მე უკვე მოყვება დისტანციური ექსპერიმენტები, უკვე რეალურად გაიცნობიან რეალურად ეს ბუთკემპი იქნება დისტანციური. დისტანციურად ჩატარდება, ვინაიდან ეს კორონას გამო თუ ზოგადად ასეა ხოლმე. კორონას გამო გადავაწყვეთ პროგრამა და პირველი ეტაპი დისტანციური იქნება, თუმცა იმდენად ინტენსიური და გამოცდილება ამ მიმართულებით აქვს 500 სტარტაპს, რომ დისტანციურად ჩაეტარებინა და გაემართა ეფექტური პროგრამა, ამიტომ პირველი ეტაპი იქნება დისტანციური, იქნება ლექციები პროდუქტის განვითარებაზე, მომხმარებელთან ურთიერთობაზე, ბაზარზე პროდუქტის გატანაზე, საკმაოდ ფუნდამენტურ და ძირეულ საკითხებს გაევლიან და შემდგომ უკვე იქნება დისტანციური ექსპერიმენტები, უკვე უშუალო მუშაობა იქნება და ინდივიდუალური შეხვედრები მენტორებთან. ამის შემდეგ არის დაგეგმილი უკვე შემდეგი ეტაპი არის უკვე ინტენსიური, ანუ ისინი ვინც 500 სტარტაპი ჩათვლის რომ უკვე მზად არიან საერთაშორისო ბაზარზე გასასვლელად, 6 კვირიანი ინტენსიური ტრენინგი ექნებათ, ეს უკვე იმედი გვაქვს რომ იქნება არა დისტანციური, არამედ ფიზიკური იქნება და შემდგომი წლის დასაწყისისათვის უკვე ერთთვიან ბუთკემპს გაივლიან სილიკონის ველზე ის 2 სტარტაპი, რომლებიც უკვე მზად არიან, რომ საერთაშორისო და ზოგადად ამერიკის ბაზარზე ჩერდნენ. ვინაიდან ცოტა დრო გრჩება, აუცილებლად უნდა გკითხოთ ბანკის როლზე, საქართველოს ბანკის როლზე, როგორც ვიცი, ეს ერთ-ერთი პირველი პრეცედენტია, როდესაც ასევე მოხდა კერძო სექტორისა და სახელმწიფო სექტორის თანამშრომლობა ასეთი მიმართულებით. საქართველოს ბანკი რა დონეზეა ჩართული ამაში? ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ერთიანი ჯაჭვი, როდესაც ერთიანი ჯაჭვით ხდება ეკოსისტემის განვითარება, ძალიან მნიშვნელოვანია და მოხარულები ვართ, რომ საქართველოს ბანკი იყო ის ერთ-ერთი პიონერი, რომელიც აი ამ ინიციატივაში აქტიურად ჩაერთო. ბანკის ჩართულობა არის გამოხატული თვითონ პროცესების მიმართულებით, ამასთან ერთად შეიქმნა ფონდი, ზოგადად ვენჩურული ფონდი 500 სტარტაპს ყოველთვის თან დასდევს ხოლმე, ვინაიდან აქსელერაციასთან ერთად ფინანსებთან წვდომა სტარტაპებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოს ბანკი აქსელირებულ, ასე ვთქვათ, აი შერჩეულ სტარტაპებს დააფინანსებს, წილობრივი, ასე ვთქვათ, დაფინანსება იქნება, რომლითაც საშუალება იქნებათ, რომ ის იდეები, რასაც ამუშავებენ აქსელერაციის პროცესში, უკვე რეალობად გარდაქმნან დაფინანსების მოპოვებასთან. სხვა ბიზნესებს თუ აქვს, თქვათ, ამ ფონდში, რომ წვლილი შეიტანონ ამის საშუალება, თუ მხოლოდ ბანკის? ამ ეტაპისათვის არის, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით არის საქართველოს ბანკისა და 500 სტარტაპის ერთობლიობა, ეს იყო სამხრივი მემორანდუმი, რომელიც გაფორმდა ინოვაციების სააგენტოს საქართველოს ბანკსა და 500 სტარტაპს შორის, თუმცა აღსანიშნავია, რომ ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული შედოუინგის, ანუ ასე ვთქვათ, ერთგვარი ტვინინგის პროგრამა, რომლითაც შესაძლებელია, რომ პრეაქსელერატორი გაკეთდეს, სადაც უკვე სხვა, ასე ვთქვათ, კერძო სექტორსაც შეუძლია, რომ ჩაერთოს ამ პროცესში და უკვე უფრო, ვთქვათ, მასშტაბირებული იქნება, შედარებით უფრო დაბალი, ანუ პირველ ეტაპზე მყოფი სტარტაპებისათვის იქნება, ანუ გამოცდილებას გაუზიარებენ 500 სტარტაპის მენტორები. და უნდა დავამთავროთ, მაგრამ ძალიან საინტერესოა, მე პირადად მაინტერესებს თქვენი პარტნიორები, რომლეთანაც გააფორმეთ სამხრივი მემორანდუმი საქართველოს ბანკზე არის საუბარი ზოგადად ამ 500 სტარტაპზე. რამდენად გამოხმაურება თუ მოყვა აქამდე მათი მხრიდან, რამდენად კმაყოფილები არიან, ასე ვთქვათ, თქვენი აქტივობებით და მომავალშიც გეგმავენ თუ არა, რომ მომავალ წლებშიც იყოს მსგავსი? რა თქმა უნდა, ეს იქნება, ასე ვთქვათ, პირველი ეტაპი, უკვე შეთანხმება გვაქვს, რომ მეორე რაუნდიც იქნება და მეორე რაუნდიც გამოცხადება. ძალიან კარგი თანამშრომლობა შედგა ის, რომ ჩვენ 500 სტარტაპი იყო სხვა ტოპ აქსელერატორების განაცხადებთან ერთად, ანუ ჩვენ საერთაშორისო ტენდერი ჰქონდა გამოცხადებული აქსელერაციის შემოყვანასთან დაკავშირებით და უნდა აღინიშნოს, რომ ნამდვილად მსოფლიო დონის აქსელერატორებს შორის მოგვიწია არჩევანის გაკეთება. თვითონაც ძალიან მოტივირებული იყვნენ, მთლიანი, ანუ ასე ვთქვათ, ძირეული გუნდი ყავთ ამ პროცესში ჩართული, აპლიკაციების დონისა და ხარისხის მიხედვით, ასევე ის, რომ კერძო სექტორის ჩართულია, ამ კუთხით ძალიან კმაყოფილები არიან და იმედია, კარგად გაგრძელდება თანამშრომლობა. ძალიან დიდი მადლობა ეს საინტერესო საუბრისთვის. თქვენი სტუმრობა ყოველთვის ესეთი საინტერესოა ხოლმე და პროდუქტიული. დიდი მადლობა მარიამ ლაშხი, საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი. საღამოს 7-ის ნახევარზე ჩემი კოლეგა ნიკა მუკმანიანი ბიზნეს პარტნიორის ვრცელ გამოშვებას შემოგთავაზებთ. ხვალიდან კი დილის ბიზნეს პარტნიორს წაიყვანს ჩემი კოლეგა ეკა გაზდელიანი. ნახვამდის.